პირველ რიგში, ეს გადაღებების სეტია. 노래 제목 სიმღერას ჰქვია Tomorrow, ხვალ. 내일. 난 언젠가 빛을 본 적이 있어 그 빛은 내 눈이 부신 만큼 15 ხაზიანი თემა იყო 가사가 და ამაზე დაყრდნობით ავაწყე სტრუქტურა. 한 15줄짜리 და ეს ინტუიციური ლირიკა მომაფიქრდა. 그 글을 토대로 이제 빌드업을 시켜서 좀 ეს მინიმალიზმის სტილშია. 딱 ელექტრონული გიტარის ლუპით. 이루어진 되게 미니멀한 노래죠. 근데 ვფიქრობ, ეს სიმღერა კარგად გამოხატავს ჩემი გონების ამჟამინდელ მდგომარეობას. 심리 상태를 잘 나타내는 곡이 아닌가 싶습니다. 너무 추워요. ძალიან ცივა. 3월 თუმცაღა 22 მარტია. 22일이다. მართლა ცივა. რაც უნდა იყოს, მე თავდაუზოგავად ვმუშაობ გადაღებებზე. 어때요? 중간 რას ფიქრობ, როგორი იქნება? ფიქრობ, 괜찮은 것 ნორმალურია. 같아요. 좀 생각했던 იყო მითითებები, რაზეც ვფიქრობდი 레퍼런스들이 있었는데 და დირექტორმა ისინი საკმაოდ აღქმადი გახადა. 굉장히 감각적으로 잘 만들어주시는 것 같아서 좋습니다. 옷도 კარგია, 제가 რომ შემიძლია ის ჩავიცვა, რაც მე მინდა. მე ხომ ერთადერთი ვარ, ვინც ყველაფერი კარგად უნდა გააკეთოს. 그러니까 여기서 이제 커트. 네. 그다음에 제가 마이크로 해서 뒤로 내려드릴게요. 네. მოუთმენლად დავალოდები. 그러니까 이제 주문이 빨리 가니까. მადლობა. 네. 안녕하세요. გამარჯობა. 아유. 나는 귀가 ჩემი ყურების ფორმა უნიკალურია, ამიტომ ეს ყურსასმენები არ მერგება. უცნაური იქნება Bluetooth თუ გამოვიყენებ? ეს NNG-ია. ის მაშინ აიტვირთება, როდესაც ჯარში წავალ. აქ როგორ მოხვედი? აქ შენს გასამხნევებლად ვარ. ბევრი ვივარჯიშე. გავიოფლე. ვიბანავე. და ის იყო ლოგინში უნდა დავწოლილიყავი, რომ აქ წამოვედი. წარმოგიდგენია? გაკვირვებული ვიყავი. ძილს ვაპირებდი და აქ მოვედი. განსაცვიფრებელი არაა? დაამადლა ბავშვს. სიმღერა არ მომისმენია. მოგვიანებით მოусმინე. ცივა. შენ თბილი ქურთუკი უნდა ჩაიცვა. ეს კარანტინისთვისაა. ეს სუნი ძალიან მომწონს. სადეზინფექციო სატვირთოა. ადრე ცხვირს ვყოფდი და ვსუნთქავდი. 이제 개인 솔로 მგონი ეს მეორედაა, როდესაც სოლო ამპლუაში გესალმებით. 게 두 번째인 것 같은데 우선 იმედია სიმღერა მალე გამოვა. 공개됐으면 და იმედია 좋겠고 뭔가 이렇게 좀 ის განუგეშებთ, როდესაც რთული პერიოდი გექნებათ. გთხოვთ, თავისუფლად მოусმინეთ მას. 정말 편안한 마음으로 들어주셨으면 좋겠습니다. მადლობა. 감사합니다. 감사합니다. მადლობა. ისეთი შეგრძნება მაქვს, რომ ინტერვიუს ძილის დროს ვწერ. რაც უნდა იყოს, კლიპის გადაღებები დასრულდა. 근데 როგორც წესი, კლიპის გადაღებების შემდეგ 보면은 좀 სულ ვნანობ, რომ უკეთ შემეძლო. 뭐라 해야 되지? მაგრამ ამჯერად ყველაფერი იქ სხვანაირადაა. 이런 생각도 들고 막 그런데 오늘은 좀 ვფიქრობ, ყველაფერი კარგად გავაკეთე. 전반적으로 ამიტომ მოუთმენლად დავალოდები. 기대가 많이 됩니다. 아무튼 이 영상이 როცა ეს ვიდეო აიტვირთება, მე კარგად ვიქნები, ხო? 여러분 노래 გთხოვთ, ხშირად მოусმინეთ მას. კარგად. 오늘 저기.